საქართველოში კიდევ 4 ახალი სალოტბარო სკოლა გაიხსნა. ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრი 2026 წელს სიახლეებით ხდება. ახალი სკოლები გაიხსნა პანკისში, სოფელ მუხურაში, ჩხოროწყუსა და წყალტუბოში. ამ დროისთვის ჩვენს ქვეყანაში 49 სალოტბარო სკოლა არსებობს. აღნიშნულ პროექტს ფოლკლორის ცენტრი, საქართველოს კულტურის სამინისტროსა და ადგილობრივი მუნიციპალიტეტების მხარდაჭერით ახორციელებს. ორგანიზატორთა განმარტებით სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს და 2026 წელს ახალი სალოტბარო სკოლების გახსნა კვლავ იგეგმება. როგორც ფოლკლორის ცენტრში აცხადებენ, სალოტბარო სკოლების მიმართულებით მთელი სასწავლო წლის განმავლობაში ხორციელდება მნიშვნელოვანი პროექტები, ტარდება ფესტივალები, საგანმანათლებლო და გაცვლითი პროგრამები. გარდა ამისა, მოსწავლეები კომპლექსურ ექსპედიციებშიც იღებენ მონაწილეობას. ძალიან მნიშვნელოვანია მოგეხსენებათ ამ სკოლების არსებობა ადგილობრივი ფოლკლორის წარმოჩინებისათვის, ზოგადად ქართული ფოლკლორისათვის. ბავშვები სწავლობენ ტრადიციულ სიმღერას და გალობას, ზეპირსიტყვიერების ნიმუშებს და თითოეული სკოლა განსაზღვრავს თითოეული სოფლის თუ რაიონის კუთხის ტრადიციების შესწავლას. დღითი დღე იზრდება სკოლების მიმართ ინტერესი. ხალხმა ძალიან კარგად მიიღო ეს, ძალიან სწორად აღიქვა საზოგადოებამ ამ სკოლების მნიშვნელობა და ეს სურვილი გამოიხატება იმაში, რომ მოდის წერილები სხვადასხვა რაიონებიდან, სოფლებიდან, რომ იქაც აქვთ სურვილი გაიხსნას მსგავსი სკოლა და ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა ეს და მისასალმებელია. მადლობა კულტურის სამინისტროს და ყველა ადამიანს, ვინც ამაში არის ჩართული, რომ გვეხმარება ამ სკოლების ფუნქციონირებაში. ძალიან ჩართულია ამაში ფოლკლორის ცენტრის თითოეული თანამშრომელი. სკოლების უმრავლესობა უკვე კარგად ფლობს გალობას, გულისხმობ წირვა-ლოცვას და აქტიურად დგას მსახურებაზე და ძალიან სასიხარულოა ეს ჩვენთვის. უკვე ამ ახალ სკოლებშიც დაიწყო გალობის მიმართულებით პირველი ნაბიჯების გადადგმა. აქტიურად მიმდინარეობს იქ უკვე საგალობლების შესწავლა. 30-მდე მოსწავლე გვყავს უკვე წყალტუბოს რაიონში, 25 არიან სოფელ მუხურაში, რომელსაც აქვს განსაკუთრებული სასიმღერო ტრადიცია. მოგეხსენებათ, თითოეული სკოლა ძალიან ძვირფასია და მნიშვნელოვანია. და ერთ-ერთ ასე ვთქვათ განსაკუთრებულობას წარმოადგენს პანკისის სალოტბარო სკოლა, სადაც ხაზგასმა ხდება ადგილობრივი მაცხოვრებლების ტრადიციებზე და კულტურაზე. შეგახსენებთ, რომ პირველი სალოტბარო სკოლა გაიხსნა 2015 წელს ამბროლაურში, რის შემდეგაც ქართული ტრადიციული მრავალხმიანობის სწავლება ეტაპობრივად დაიწყო საქართველოს მუნიციპალიტეტებსა და სოფლებში.